Оцеба да санкцირებით გამოწვეულ წუხილს და შფოთვას ვერ ღარმავავს. Დღეს უმრავლესობის პრაქტიკულად ყოველი მეორე წევრი შტატებზე და სანქციებზე აკეთებდა აქცენტს, ამბობდნენ რომ ეს არამეგობრულია, არასამართლიანია. Რთული სათქმელია იყო თუ არა მიზეზი სანქციები, მაგრამ დღეს ივანიშვილის პარტიას პარლამენტში კვორუმის შეკრებაც გაუჭირდა. Სესიის გახსნა ორჯერ ჩავარდა, რამდენიმე საათის შემდეგ კი უმრავლესობის წევრების შეკრება ძლივს მოხერხდა. Საბოლოოდ ხტომა 3 საათიდან გაიხსნა. დაწყებისთანავე დარბაზში მყოფ ოპოზიციონერებს თავს დაესხა შალვა პაპუაშვილი. პარლამენტის თავმჯდომარეს მანამდე ზუკა ბერძენიშვილის დასისხლიანებული სახე აჩვენეს და შეახსენეს მისი Facebook პოსტი, სადაც აქტივისტი წყავდა ნახსენები. სწორედ ამ პოსტის გამოქვეყნებიდან 1 საათში დაესხნენ ბერძენიშვილს თავს. წალომა ლაბაძე ადევნებდა დღევანდელ ხტომას თვალს, ის გვიერთდება პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. Те оппозиционерთა განცხადებებმა ზუკა ბერძენიშვილის თემის შესახებ და იმის შესახებ, რომ ეს თემა სავარაუდო დაკავშირებულია სწორედ შალვა პაპუაშვილის მიერ დღეს გამოქვეყნებულ პოსტთან, რომელშიც სირცხვილია ეს აქტივისტის სახელითა და გვარით არის ჩაწერილი და შეფასებულია პოლიტიკურ ექსტრემისტად პაპუაშვილის განსაკუთრებული გაღიზიანება გამოიწვია პარლამენტის თავმჯდომარეს შეიძლება ითქვას, რომ წყობიდან გამოიყვანა. პაპუაშვილმა უპასუხოდ არ დატოვა ამ თემაზე არც თეონა ქუბარდიას და მოგვიანებით არც იაგო ხვიჩიას მიერ გაკეთებული განცხადებები. თეონა ბარდია პაპუაშვილს უთხრა, რომ ახლა მას მოუწევს ცხოვრება სინდისით და ცოდნით იმის შესახებ, რომ ხელები ახალგაზრდა კაცის ციცხლში აქვს გასული. ამის საპასუხოდ კი პაპუაშვილმა არათუ გამოხატა სინანული ზუკა ბერძენიშვილის ცემის გამო და არათუ დაგმოძალოდობა, არამედ ამის საპირისპიროდ განაცხადა, რომ მას აქვს უფლება და მომავალშიც გააგრძელებს, როგორც თავადვე ამბობს, ტეროში ჩართული ადამიანების გამოვლენას. მაშინ, როდესაც თქვენ განცხადებაში ლაპარაკობთ, რომ ტერორი, რადიკალიზმი და უბედურება დასავლეთის გამოდის და თან მეორე მხრივ იძახით, რომ ღირსებით თვითონ ევროპაში მიდიხართ, აი ეს არის თქვენი ღირსება, აი ახალგაზრდა კაც, როდესაც თქვენი განცხადების შემდგომ თქვენივე ორგანიზებული ჯგუფები აი ესე უსწორდებიან. და მე მაინტერესებს, რას აპირებთ? ლექტორი კაცი ბრძანდებით, სულ თავი დავანებოთ დეპუტატობას და პარლამენტის პირველ პირობას. აი ესე აპირებთ, რომ საქართველო აცხოვროთ და აი ესეთი განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები აი ესე უნდა ცემოთ და უნდა და ასახიჩოთ. მე მაინტერესებს თქვენ თუ გძნობთ პირადად პასუხისგებლობა, სადამდე აპირებთ წასვლას? მაინტერესებს მართლა სადამდე აპირებთ, როცა უკვე სისხლში გაქვთ ხელები გათხრილი და აი ესე აპირებთ ამ ქვეყნის მართოს და ამ კეთილ დღეობას პირდებით ქართულ ხალხს? ხომ ხედავთ, რომ ავტორიტარიზმში გინდათ რომ გავიღვიძოთ და ეს რომ არ გამოგივათ, მე მინდა პირდაპირ თვალებში ჩაქხედოთ და ისე გითხრათ, რომ არ შედგება, აუცილებლად იქნება ამაზე შესაბამისი პასუხი გასემული და დარწმუნებულება, რომ ეს ოქტომბრის არჩევნების შემდგომ მოხდება, უბრალოდ ახალგაზრდა და კაცმა აი ამ სინდისით უნდა იაროთ, რომ ახალგაზრდების ცირკში თქვენ პირადად გაქვთ ხელი გათხრილი. სამარცხვინო, სამარცხვინო ტყუილები, რომელიც თქვენგან ისმოდა რა მოწოდებაზე, არც თქვენიათ. და დიახ, როდესაც ტერორი დაკავებული არიან ორგანიზაციები და კონკრეტულად ეს ადამიანი ორგანიზაცია სირცხვილია, ჩემნიუსი, თქვენ კოლეგებს თუ ტყუილს კეფაში ტყუილით ემუქრებოდნენ, ემუქრებოდნენ თქვენ ტაშს უკრავდით ამ ადამიანებს, აი ამას დაუფიქრდით თუ შეიძლება. და რა თქმა უნდა, როდესაც ორგანიზმი კიდევ ერთხელ გავიმეორებ და სწორედ ამას ეხებოდა მათ შორის ეს საკითხი. და რა თქმა უნდა, ყველა ვინც ტერორში იქნება ჩართული, ყველას ვამხელა. თქვენი ლიდერები, ბატონ თავმჯდომარე, ხშირად საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც აი ტერორს ახდენენ, ქართული ოცნების დეპუტატებზე შეურაცხყოფას აყენებენ, აბულინგებენ და ასე შემდეგ. მაშინ, როდესაც რეალურად ხდება ის, რომ თქვენი ფარული ლოცვა კურთხევით ადამიანებს ცემენ, ანუ სიტყვიერ ბულინგზე კი არ არის საუბარი. საუბარი არის, რომ ფიზიკურად ცემენ ხალხს, ასისხლიანებენ, საავადმყოფოში ხდება ხალხი. რავი, ჩემი მშობლები მაგალითად ყოველდღელოდებიან, რომ ეს შეიძლება გამლახონდა სადღაც საავადმყოფოში აღმოჩნდე. ესე ცილისწამები. იმიტომ თქვენ ამის ხო არის ის სახელმწიფო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ ამისი არაფერი საფუძველი სათქმელად არ გვაქვს. ირგვლივ გავიხედოთ რა ხდება, რა დონის ბულინგი, რა დონის შეიმინგი ბავშვებზე, ოჯახის წევრებზე, მშობლებზე, რა რიტორიკას იყენებენ, რა ენას, რა ლექსიკას ამ ყველაფერში. და მე მივხვდებით, რა თქმა უნდა, ცალსახად გმობთ ყველანაირ ძალადობას და დარწმუნებული ვართ, რომ ის სურვილი დაინთოს რაღაცა სახიფათო კოცონი ამ ქვეყანაში არავითარ შემთხვევაში არ მოხდება. ამას ხელისუფლება ძალიან ყურადღებით ადევნებს თავყურს, მაგრამ როცა ესეთი კოცონი გინდა დაანთო, შეიძლება ხელები დაიწვა და უნდა იწოდეს და ცხელად უნდა იყოს ყველა.
Zuka Berzenishvilis semis shesakheb ganxadebis shemdeg Theona Akubardiam sxdomata darbazi datova maleve darbazidan gaviden partia girshis tsarmomadgenlebis ris shemdegats sheizleba itkvas rom kartuli otsneba sesiaze marto darcha radgan rogorc maqurebrisvis tsnobilia opozitsiuri partiebis umravlesoba kho boikotis rejimshe da shesabamisad arts dghemandel sxdomas esreba shesabamisad darbashi marto darchenili kartuli otsnebisdan dghe chven ziritadad vismedit anti-amerikuli da pro-rusuli shinarsis gzamnileps tumsa garda imisa rom tsilobnen თავიანთი პროპაგანდისტული გზავნილების გავრცელებას პოლიტიკურ განცხადებებში ქართული ოცნების ლიდერებმა ვერც თავარი წუხილი დამალეს, ანუ დარდი იმ სანქციებზე, რომელიც შეერთებული შტატებისგან მათ უკვე დაეკისრათ. სანქციები არ არის ის ენა, რომლითაც მეგობარი სახელმწიფო საქართველოს მთავრობას უნდა ესაუბრებოდეს, ვისმედით ასეთი შინაარსის განცხადებებს ოცნების ლიდერებისგან. დემოკრატიისთვის ძირის გამოცხრას ყედავებიან სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერს, რომ უსმენდი, მეგონა 2003-2012 წლებზე საუბრობდა, მინდა რამდენიმე ფაქტი მოვიტანო, რაც როგორც ჩანს დემოკრატიისთვის ძირის გამოცხრად შეგვიფასდა. პირველი, ღია ბიუჯეტის ინდექსით მსოფლიოში პირველი ადგილი აქვს საქართველოს. ადამიანის თავისუფლების ინდექსი საქართველო უსწრებს ყველა კანდიდატ ქვეყანას, ევროკავშირის 4 და ნატოს 8 წევრ სახელმწიფოს. კანონის უზენაესობის ინდექსი ყველა კანდიდატ ქვეყანას უსწრებს, ასევე ევროკავშირის 2 და ნატოს 5 წევრ ქვეყანას. სანქცია არასერიოზულია, სამართლებრივადაც, კაცურადაც და მეგობრულადაც. სანქცია კი არა, ვიფიქროთ ადამიანებზე, ვიფიქროთ მსოფლიო მშვიდობაზე და წარმატებულ მომავალზე. ამერიკის კონგრესმენები რომ რევოლუციისკენ მოუწოდებენ რადიკალ ოპოზიციონერებს, აქ იშიფრება ფსევდოლიბერალების მიზნები, რომ ნებისმიერ ფასად, მათ შორის პრემიერების მკვლელობის მცდელობებით თუ ფერადი თუ შავთეთრი რევოლუციებით სხვა ქვეყნებში ომის ხარჯზე შეინარჩუნონ ძალაუფლება და ეკონომიკური აქტივები. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის გამჭვირვალეობის კანონი, რომელზედაც ასეთი ალიაკოტი ატყდა მსოფლიოში, გარკვეულწილად არის იმის მინიშნება, რომ ის პოლიტიკური სარტყელი, პოლიტიკური მდგენელი, რომელიც დღეს ევროკავშირში არის, არა რეალურად უდიდეს ცვეთას განიცდის. დღეს სხდომა, როგორც მოისმინეთ, გაგრძელდა მხოლოდ ერთ საათს იმის გათვალისწინებით, რომ ოპოზიციური პარტიების დიდი ნაწილი მას არ ესწრებოდა, თუმცა იმის ალბათობა, რომ სხდომა საერთოდ ვერ შემდგარიყო, საკმაოდ მაღალი იყო. დღეს ქართულმა ოცნებამ ორჯერ ვერ მოახერხა საჭირო რაოდენობის დეპუტატის შეკრება და შესაბამისად სხდომა გახსნილად ვერ გამოაცხადა, თუმცა ორი წარუმატებელი მცდელობის შემდეგ მათ აიღეს საათნახევრიანი დრო იმისთვის, რომ შეეკრიბათ საჭირო რაოდენობის დეპუტატები, პარლამენტში გამოიძახეს ყველა, ვინც დღეს დილიდან არ იმყოფებოდა საკანონმდებლო ორგანოში. ასე თავი მოუყარეს 77 დეპუტატს და იმის გათვალისწინების, რომ სხდომის გასახსნელად საჭიროა 76 დეპუტატის დაწრება სხდომაზე, უკვე მესამედ დიდ ქართულმა ოცნებამ სხდომის გახსნა და პოლიტიკური განცხადებების წარდგენა საზოგადოებისთვის მოახერხა.